მოგესალმებით, ხალხო, მოგესალმებით. ყოველ შემთხვევაში დღის თავარი თემა დღეს ნამდვილად იყო მამუკა ხაზარაძის, ბადრი ჯაფარიძისა და ავთანდილ წერეთლის წინააღმდეგ სამწლიანი ვატერლო მოაწყო ხელისუფლებამ და კიდე კარგი რაღაც გონივრულ დასკვნამდე მივიდნენ ამ რაიხს პროკურატურის წარმომადგენლები და სასამართლოს თხოვეს გადავდოთო 25 დღით ადრე და 11 იანვრისთვის გადაიდო. დღეს კი რადგან სარგებლობა იმით რომ ესე დრამატულად არ განვითარდა სიტუაცია, ამე ვფიქრობ რომ საინტერესო იქნება ბატონი ავთანდილ იმნაძის მოსმენა გეხსომებად. სახელმწიფო ტელევიზია იყო მაშინ და იმდროინდელი ვეტერანი ჟურნალისტი არის და რაც თავარი არის უზენაეს საბჭოს ანუ პირველი პარლამენტის, ჩვენი პირველი პარლამენტის წევრი გახდა, დისიდენტი გახდა და აი მანიფესტის ხელმომწერი არის. Da sfata shoris ai isara bushi ispqavda gubaziaka isit samavis khelbomtseri aris damoukideblobis aktisa da es chotani khart vinski ese tvkat kheli moatseret ai memgoni maksimum 70-80 katsi khar da istoria ukve es pirveli uzena esi da avdani gmertsneba aris ro tven telefoni vipovet tan daukavshirdit ertmanes da chemis tomare ro khart patriotsnat geunebit tven mai zveli gvardia khart ai ero განთავისუფლებელი მოძრაობის პირველი ნაბიჯები ისე კარგად ვახსოვს და ერთფერეს რომ ეცემდით ხოლმე ქუჩებში და ავთრაი მათაბატის აქცე მე არც მეგონა რომ 80 წლის ახალ შერივრად გამოიყურები 81-ის კარგად ინახავ თავს და ძალიან კარგი ეთყობა სპორტული ცხოვრების ცხოვრავთ. ავთანდი მართა უცნაური და დრამატული სიტუაცია და ახლა აი ამ ჩვენი შეხვედრის მიზეზიც ის იყო რაც ეიმან რაღაცა საქართველოს დღევანდელმა პრეზიდენტმა დააფიქსირა რომ რაღაც ინკლუზიური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მე ორში მოხვდა მისი ეგეთი ფრაზა რომ უნდა შევხთანხდეთ ჩვენს იმაზეო რა ქვია რაღაცნაირად უცნაურად ფა ჩვენს აწყოზე უნდა შევთანხდეთო ერთი ხის სწორიცა მაგრამ მას აქვს თუ არა ამის მოქეკვის ან მოძებნის სურვილი და ჟენიას ღვეთმა იცის ფაქტი არის რომ ჩვენ რეალურად აი სახელმწიფო დონეზე არ განსაზღვრეთ მთელი ჩვენი უახლოესი ისტორია ეს განი უახლოესი ისტორია საფიქსირებდა და არ არის პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებული ბევრ საკითხებზე. აი შეფასება, პოლიტიკური შეფასება არც ერთ პარლამენტს ფუნდამენტალურად არ გაუკეთებია. კი აღიარეს, რომ ის პუჩი იყო თუ რაღაცა, ნუ ეს ისა გადატრიალება, მაგრამ და მე არ გაგძლდა არაფერი. არ ვაღიარეთ არაფერი და აი მართა აი ამირი მიცა არის ამხრივ სამართლებრივად აი მართა გაურკვეველ მდგომარეობაში ვარ და ხა ვისაც არ ეზარება ყველა ესე თქვა თავისებურ ინტერპრეტაციას აძლევს წარსულსაც და აწყოსსაც ეს დანაშაულია მე თუ მკითხავ აი არასწორი არის ჩვენ და პატარა ერი ვართ ნუ 4 მილიონამდე ვართ საბოლოო ჯამში და უნდა უფრთხილდებოდეთ ყველაფერს მეც ასგეთყვით ჩემო ავთანდილ აი პოლიტიკური შეფასება არ მიგვიცია პირველი რესპუბლიკის ხელისუფლების რომ წავიდნენ და დაკნეს ფეხი და წავიდნენ შეფასება არავის არ გაგვიკეთებია რატო დატო ეს თბილისი ცხეთაში გამაგდეთო მე რიკოტზე გამაგდეთო და სამტრედიაში და ბოლოს ბათუმიდან წავიდნენ ეგერ პარიში ნამდვილად ამ თემაზე მინდა ვისაუბრო და ვიცი და დამთავრდი და მადლობელი ვარ შენს აი ამ განზრახულობაზე შენეული შეფასება ჩემო და მე იმეც ვიტოვებ რომ უფლება გვაქვს შენობით ვისაუბრო იგი მეღაც მაგაზეც მინდა გითხრა იმიტომ რომ სანამ შენ დააფუძნებდი ამ ტელევიზიას მანამდე გქონდა ჩვენ ეროვნულ მოძრაობაში იმდენი ურთიერთობა რომ რა ვიცი ალბათ თქვენობით რომ ვილაპარაკოთ გამოვა ფამილიარობა და რაღაცა ამ პირველის ყოვლისა მინდა მივესალმო თქვენს მაყურებლებს თქვენ თანამშრომლებს და ყველას და მინდა ვთქვა ერთი რაღაცა მინდა გთხოვოთ რატო პრობლემა არ აქვს 5 ივლისს რომ მოხდა ესეთი საშინელი ტრაგედია საშინელი ტრაგედია მე გავაკეთე საგაზეთო წერილი და მინდოდა გამომეკვეყნებინა მაგრამ ჯერ ერთ გაზეთში ერთი სიტყვით რაღაც რაღაცების გამო ვეღარ გამოვაქვეყნე მე ვიფიქრე რომ აქტუალობა აღარ ექნება და დავანებე თავი და მინდა რომ ეს წავიკითხო შემოკლები წავიკითხავ და გეტყვი ავთო პირიქით და მე გავაგზავნოთ წერილი ყოველთვის მძაფრი იქნება გავაგზავნოთ მე ყველა თემაზე რაზეც მოიდება ამ წერილს მე დავარქვი სათაური იულიუს პუჩიკის სიტყვები ადამიანებო იყავით ფხიზლად მართალია ნუ კომუნისტური იმაზე იყო მაგრამ მაინც იულიუს პუჩიკი იყო და გავლენიანი კაცი იყო თვითონ ეს სათაური მომწონს თვითონ ეს და აქედან გამომდინარე რომ მართლა აი ახლა ზუსტად იმ დღეში ვარ რომ უნდა ვიყო ფხიზლად კი
აი ვიწყებ ამ იმას წერილის კითხვას. გარკვეული მიზეზების გამო, სხვათაშორის ეხლაც არის ეს ისა და რა მიზეზებით მე თუ საჭირო იქნება ვისაუბრებ, მაგრამ აღარ მინდოდა ჩავრეულიყავი პოლიტიკურ პროცესებში. მაგრამ დღეს ჩემი ქვეყანა ისეთი საფრთხის წინაშე დადგა, რომ ფიქრობ აღარ მაქვს უფლება გაჩუმებული ვიყო და უცხეროდე როგორ იგუპება ჩემი ქვეყანა. ვარ საქართველოს პირველი პარლამენტის უზენაესი საბჭოს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე. მე მახსოვს, რომ თავმჯდომარე იყო. საბჭოთა პერიოდის პოლიტპატიმარი. დისიდენტი. დისიდენტობა სხვადასხვა საერთაშორისო აღიარებული იყო, ეს მე მახსოვს. არა, თვითმარქვია დისიდენტი, როგორც ახლა ბევრი ბრალებს. კი. ზუიად გამსახურდიას, მერაბ კოსტავას, გია ჭანტურიას და სხვების თანამოაზრე და თანამებრძოლი. ვარ ბევრის მომსწრე და ბევრის მნახველი, მაგრამ რაც მიმდინარეა 2021 წლის 5 ივლისს მოხდა, ასეთი რამ არც მინახავს და არც მსმენია. ერთ დღეში გამოვტოვე რაღაცები, ერთ დღეში 53 ჟურნალისტის გალახვა, თუმცა გალახვა ჭალებში რბილათა ნათქვამი, არც საბჭოთა კავშირში, არც ფაშისტურ გერმანიაში, არც ხუნვეიბინების ჩინეთში, არც ხომეინის ირანში, არც სადამ ჰუსეინის ერაყში და არც ჩრდილოეთ კორეაშიც კი არ მომხდარა. ეს იყო ხელისუფლების მიერ ორგანიზებული, დიახ, არა დაშვებული, არამედ ორგანიზებული, სწორედ ორგანიზებული ანგარიშწორება ქართულ ჟურნალისტებზე, ქართულ ჟურნალისტებზე. არ გამიკვირდება თუ ხვალზე გახდება ცნობილი, რომ ამ დღეს ყბადაღებული გავრილოვი ჩვენი პარლამენტის შენობაში ან სადღაც შენობაში იჯდა რომელიღაც კაბინეტში, ამჯერად ინკოგნიტოდ შემოპარული და კოორდინაციას ჭალებში უწევდა მოვლენათა მიმდინარეობას. თუმცა გავრილოვის გარეშეც არანაკლებ რუსეთუმეები არიან ბიძინა ივანიშვილი და ორი ირაკლი. ნუ გასაგებია ვინც ორი ირაკლი. ღარიბაშვილი და კობახიძე. რუსეთუმეები ეჭვი არ აღარ მეპარება რომ ასეთ ანტიდემოკრატიულ ნაბიჯებს ისინი დემონსტრატიულად დგამენ რომ დასავლეთმა ხელი ჩაიგნიოს ჩვენზე და თქვას კისერი გიტეხიათ ეშმაკსაც წაუღიხართო. სხვანაირად როგორ გავიგოთ ის რომ პოლიციელები მაყურებლების როლში იყვნენ და გულგრილად უყურებდნენ როგორ უმტრევდნენ ძლებს ჟურნალისტებს. ბოდიში? კი. ასე ცოტნე რომ მოკლეს იქაც. აი მე რა შეიძლება იყო ყოველ შემთხვევაში ეს წერილი დაწერილი მაქვს ანა მოკდებოდა საწყალი. ანუ დედა იმიტომ მაქსიმუმ რასაც ისინი აკეთებდნენ პოლიციელები გაყავდათ გალახული ჟურნალისტები ბრძოლის ველიდან ისიც ფიქრობს საკუთარი ინიციატივით. ბოლოს და ბოლოს ისინიც კაცები არიან. აღსანიშნავია რომ როდესაც პრაიდის საწინააღმდეგო აქცია დაიწყო პრაიდის ორგანიზატორებმა გამოაცხადეს რომ პრაიდი გადაიდო და ამ დღეს არ შედგებოდა. კიდევ კარგი თორემ ხომ წარმოგიდგენიათ რა მოხდებოდა. მაგრამ ამან ვერ შეაჩერა ბრბო. დაიმარტო ხელეს ჟურნალისტები, მთელი თავიანთი ბოღმა თითქოს მათზე გადმოანთხიეს და სისხლი ადინეს. დაუმტრიეს აპარატურა. როგორც ჩანს ასეთი იყო გეგმა B. მაგრამ ყველაზე მტკივნეული ჩემთვის არის სასულიერო პირთაროული ყველაფერ ამაში. იმიტომ რომ მე ვარ მორწმუნე მართლმადიდებელი ქრისტიანი, როგორც ამბობენ ეკლესიური. დავდივარ ეკლესიაში, ვესწრები წირვა-ლოცვებს. ლოცულობ, მყავს მოძღვარი, ვეზიარები, მაგრამ როგორც ჩანს, მე სხვანაირად მესმის მართლმადიდებლობა და სასულიერო პირთა გარკვეულ ნაწილს სხვანაირად. ხედველობაში მყავს სამღვდელოების ის ნაწილი, რომელიც ფიქრობს, რომ ქართული ეკლესია რუსული ეკლესიის ნაწილია და არა ავტოკეფალური. ამ ადამიანებს მართლა გონიათ, რომ რუსეთის ქრისტიანული მართლმადიდებლური ქვეყანაა. არა ბატონებო, რუსეთი ბოლშევიკური გადატრიალების შემდეგ აღარაა ქრისტიანული. ის რომ ქრისტიანული ყოფილიყო, განადაუშვებდა მეოცე საუკუნის წითელ ტერორს. რუსეთი რომ ქრისტიანული იყოს, განადაუშვებდა დღეს იმას, რასაც ის ჩადის უკრაინასა და საქართველოში და არა მხოლოდ. რუსეთის ეკლესია კარგახანია იქცა კაგების ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს გამყოფილებად, რამაც სამწუხაროდ დიდი დაღი დაასვა ქართულ ეკლესიასაც. მადლობა ღმერთს, რომ დღეს ჩვენს ეკლესიაში დარჩა თითოეულა საღადმოაზროვნე სამღვდელო პირი, მაგრამ ისინი ისეთ უმცირესობაში არიან, რომ ვერავით არ გავლენას ვერ ახდენენ ქართული ეკლესიის მიმართულებაზე. კარგად მესმის, რომ არ გინდოდეს ლეგეპედეს პრაიდი, მაგრამ ამას ომი უნდა დაუპირისპირო.
ბოლოს და ბოლოს გავიმეორებ იმას, რაც ყოველ წუთს ისმის ამ ბოლო დღეებში, რომ ყველას აქვს გამოხატვის უფლება. ბოლოს და ბოლოს დაგეგეგმართ თქვენი აქცია არა მაინც და მაინც იმ დღეს, იმ საათზე და იმ ადგილზე, სადაც მათ დაგეგმეს და გამოგეხატათ თქვენი და დამოკიდებულება მადამი. ისე რომ არ შეხებოდით და არ დაკონტაქტებოდით მათ, მაგრამ მთელი არსი და საფუძველი ყველაფერ ამისა არის ის, რომ კაგებემ და ჩვენმა ხელისუფლებამ, რაც ერთი და იგივეა, გამოგიყენა თქვენ ისევ და ისევ ქართული ეკლესიის დისკრედიტაციის მიზნით. ახლა გამოვტოვებ რაღაცებს. და ბოლოს ყველაზე ამაზრზენ ისა, რომ ჩვენი ოფიციალური პირები გამოდიან, გმობენ ჭალებში და ემიჯნებიან ამ საზიზღრობას. ემიჯნებიან და გმობენ იმას, რაც თვითონ ჩაიდინეს. ამაზე მეტი ფარისევლობა რაღა უნდა იყოს? ეს არის ისეთი სიყალბე, რომელიც არ იმალება და ჟონავს, როგორც წვიმის წყალი ცუდად გადახურულ სახლში. მახსოვს, როდესაც პოლიტპატიმრობიდან დავბრუნდი და მუშაობა დავიწყე საქართველოს ტელევიზიაში, 1983 წელი იყო, მოვისურვე დამედგა, მე რეჟისორი ვარ, ხო ეს არ გვითქვა ამ სიმაზე, დამედგა სატელევიზიო სპექტაკლი, რაფო მამულაიშვილის პიესა „მერხებზე ანგელოზების ხედან“. რა თქმა უნდა, სპექტაკლი არ დამადგმევინეს, მაგრამ რატომ გავიხსენე ეს ამბავი? ამ პიესაში იყო ერთი ფრაზა, რის გამოც მინდოდა ამ პიესის დადგმა. ფრაზა ასე ჟღერდა: „თუ კაცობრიობას კატასტროფა ელის, სიყალბე დაუყავს“. ეს სიტყვები იმ სიყალბეზე იყო, რაც კომუნისტურ რეჟიმს ახასიათებდა და რის გამოც იბადებოდნენ დისიდენტები და უპირისპირდებოდნენ საბჭოთა რეჟიმს. დღევანდელი ჩვენი ხელისუფლების სასახელოდ ბჭყალებში უნდა ვთქვა, რომ მათი დახვეწილი სიყალბე არაფრით არ ჩამოუვარდება საბჭოურს. როგორც ჩანს, ამ ღმერთოებს ვიღაცამ უთხრათ გებელსის სიტყვები: „ტყუილი რაც უფრო საშინელია, მით უფრო იჯერებს მას ხალხი“. ახლა მინდა პარალელი გავავლო 1989 წლის 9 აპრილსა და დღევანდელ 2021 წლის 5 ივლისს შორის. მაშინ კომუნისტურმა რეჟიმმა თავის ხელით გაგვლახა და დაგვჩეხა. დღეს კი ჩვენმა ხელისუფლებამ ჩვენივე მოძმის ხელით, სხვათაშორის ეს გითხარი თუ არა, ეს დაწერილი მაქვს მანამდე, სანამ გარდაიცვლებოდა ეს ისა ჩვენი ლექსო. ლექსო საწყალი. ლექსო. ხო, ვამბობდით, მახსოვს ვამბობდით, რომ სამხედროები, რომლებიც 9 აპრილს გვარბევდნენ, ნარკოტიკული თუ ალკოჰოლური ზეგავლენის ქვეშ იყვნენო. ახლაც რომ უყურებთ ამ ადამიანის მსგავს არსებებს, ხშირად ვიმეორებთ ხოლმე ტელევიზიებში, ზუსტად იგივე აზრი გვებადება. გარდა ამისა, რუსი სამხედროები არ ბევდნენ ხალხს, ესე იგი რუსს იმათ უფრო პრიორიტეტი შეიძლება მიანიჭონ, და არც ერთი ჟურნალისტისთვის და ოპერატორისთვის ხელის არ დაუკარებიათ. და ბოლოს მინდა უთხრა ჩვენს ქოცებს: ბატონებო, იმით რაც თქვენ 5 ივლისს ჩაიდინეთ, განაჩენი გამოუტანეთ თქვენს თავს, რადგან ასეთი ქმედების შემდეგ წარმოუდგენელია ხელისუფლებამ შეინარჩუნოს ძალაუფლება, როგორც წესი ის კარგავს მას. ეს დაუწერელი კანონია. აკი გადაყვა 9 აპრილს ისეთი მონსტრი, როგორიც იყო საბჭოთა ხელისუფლება. 9 აპრილი გახდა მათი დასასრულის დასაწყისი. სავარაუდოა, რომ 5 ივლისი იქნება თქვენი დასასრულის დასაწყისი. Ну, მე უკვე ღმერთმა დაიფაროს, რომ განმეორდეს ის პროცესი და აი ეს და მახარებს შემოავთ, რომ აი ესეთი, მე თუ გითხავთ, აკადემიური შეფასება მოუწყე იმას, რაც ხდებოდა და რაც ხდება ჩვენ თავს. მადლობა, აი ამ წერილისაც ეს იმდროინდელი ცხელ-ცხელი ესე ვთქვათ, კვალზე ნაფიქრალი გაქვთ და ძალიან კარგია, გულწრფელი ხარ და მახარებს ავთო და არ შემეძლია არ კითხოთ. აი თითქმის აღარავინ აღარ გამოდის ან საეთერო სივრცეებში, ვინც იმდროინდელები არიან და აი მათი დანახული საქართველო იქნება მართლა საინტერესო. ახლა განწყობები დავიჭირე მე, მაგრამ მაინც მოდი აი შენეული ანალიზის შესთავაზე ხა. მე გეტყვი ჩემს იმას, რომ რატო არ გამოვდივარ, რატო არ გამოვდივარ 20 წელზე მეტი არის. ვალდებული ხართ, რომ გამოვხედე. 20 წელზე მეტი არ გამოსულვარ, ერთი ორჯერ ვიყავი ისიც, როგორც სამუზეუმო ექსპონატი, მაგრამ გოგი გვახარიასთან და ფორმულაზე კიდე რაღაცა გადამიდეს, როგორც სამუზეუმო ექსპონატი. აი ნამდვილი, აი როგორც გამოვდიოდი ადრე, გამოვდივარ დღეს. აი გისვეთ. და რატო არ გამოვდიოდი? ეხლა მე გეტყვი იმას. სხვათაშორის, ჩემი ტრაგედია მინდა გითხრათ, რომ ზუიად გამსახურდი ეს ხელისუფლების დამხობაში და მის ასე ვთქვათ, კვლელობაში
გარკვეული ბრალი მიმიჩქვის მე და აი ახლა მინდა როგორც ახსარება ისე ვთქვა მე. იმიტომ რომ ბოლო დროს კაგებემ მიაღწია რა თქმა უნდა ჩემ დაუნებურად მიაღწია იმას რომ მე დაუპირისპირდი როგორ დაუპირისპირე ოპოზიციაში ვიყავი გამსახურდიასთან. ნორმალური ამბავი არა, არაფერი ისეთი არ არის. არა, ნორმალური შეიძლება არის კი, მაგრამ ნუ ჩემთვის არის ეს ტრაგედია. ავთო, ჩემ განმარტებას მოგცემთ რა. ქართველი იყო, რომ ის მასა რაც იყო იმ პარლამენტში, რომ ფრაქციებად დაიყოფოდა მთელ სოფლიოში. ერთად მოსულები ფრაქციებად იყოფებიან და პირიქით, იცი, ერთმანეთის პატივისცემას და ერთმანეთის ანგარიშის გაწევას ეზრდებათ. ეს აი ჩვენთვის ახალი იყო და ამიტომ მაგრამ ეს განისტით ალბათ გასწორებული ნორმალური ამბავი პუტჩი იყო ეს ნამდვილი პუტჩი იყო და რატომღაც მე აღმოჩნდი იმის იქეთ ამ ხარეს და ჩემ დაუნებურად წყალი დავასხი ჩემ ტრის წისქვილზე აი ეს არის ჩემთვის ტრაგედია და მე მინდა რომ ყველამ ვინც კი უსმენს და ვინც კი არიან იგივე უზენაესი საბჭოს წევრები იგივე ზვიადის მომხრეები რომ მე აი როგორ გითხრათ ახლა ცოტა არ მინდა რომ ძალიან ისეთ დაირად გამოვიდეს მაგრამ არ მინდა რომ ესე იგი მინდა რომ ნუ ყველა მაპატიოს რა ზვიადის სულმაც და საერთოდ იმ ადამიანებმა რომელიც თვლიან რომ მე ასე ვთქვათ აი ესეთი საქმე ჩავიდი ახლა მათ შორის აკაკი ასათიანი მეყოლება ეთერში რა არის ეს აკაკის აქაის იდეა გამოტანილი რომ ჩვენს რუნოდითო ჯერ და მოუკიდებლობაზეო და მეორეო ადამიანის უფლებებზეო და ალბათ აი ეს პროცესია ხა შემიტყვეთ ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე იყავით ან პირველი არხეში მუშაობა მაშინ აი კაი გმირობა იყო ის გაძლება და რა არის ეს შენთვის ძვირფასი და ფასეული იყო ისე როგორც პერიშის ადამიანის უფლებების ღვთაშორის არ ვიცი ახლა ეს საინტერესო არის თუ არა 86-ში თუ 7-ში გორბაჩოვმა ადამიანის უფლებების დეკლარაცია აღიარა საპროგრამო დოკუმენტი იქნებაო ჩვენთვისაო და მიუერთა და ყველა მოკლედ პატიმარი განთავისუფლდა ჩვენთან უკანასკნელი პატიმარი იყო მერაბკოსტავა და მერაბკოსტავას მე კიდე გოგბაიძე ეს გამოიწეს ისიც ბათაშორის მე თუ მეხსერება არ ვღალატობს არა 83-ში იყო თუ არა ვწდები ლევანი რო გამოუშვეს თავის ძმასთან ერთად მე მგონი მოიხადეს მაგრამ არა პირიქით მაგენი მაგდროც დააპატიმრეს მე როგორც მახსოვს და 83 წელი იყვნენ ეგენი და შემდეგ გამოუშვა იგივე გორბაჩოვის ამის ეს დეტალები უკვე აღარ მახსოვს ფაქტი არის რომ აი ადამიანის უფლებების პრიმატი დააფიქსირა შეშვენებულმა საბჭოთა კავშირმა მაგრამ ჩვენთვისაც აი ჩვენთვისაც მოულოდნელი იყო იცი უცბად მიღება აი ამ პოსტულატისა რომ ადამიანის უფლებები არის თავარი არა ჩვენთვის კი არა თავისთვისაც ის იყო ალბათ გორბაჩოვისთვის იმათ მას უცხო იმითი გააკეთეს ამიტომ უნდა დაუხვდათ საბჭოთა კავშირი უნდა და გაედემოკრატიებინა და არ ხდება ეს იმისი და იმის შეხლა შემოხლა რკინულის და ცეცხლის ერთად შეუძლებელია და ამიტომ დაიშალა შემოეცქნათ საბჭოთა კავშირი ეხლა მე მინდა რომ გავაგრძელო ის ამბავი რაც გააკეთეს ესე იგი ამ დღევანდელმა ჩვენმა ხელისუფლებამ ამის შემდეგ მოხდა ძალიან ბევრი ფაქტი აი იმ ხელშეკრულებიდან გამოსვლა ესაც ხომ ნიშანდობლივია კაცო ესე იგი მე მინდა ვთქვა რომ აი ის რა თქმა უნდა შარლ მიშელის ისა დოკუმენტი შარლ მიშელს ესენი უნდა რა ვიცი სანთლებს უნთებდნენ რომ შარლ მიშელმა გადაარჩინა ესენი ნუ იმან რა თქმა უნდა იმას კეთილშობილები და დასავლეთური დემოკრატიის იმით გააკეთა რომ უნდოდა რომ თითქოს აი შეერიგებინან მაგრამ ეს შეერიგებაც რა უბედურება რანაირად შეიძლება შეარიგო საზოგადოება პუტინთან. ქართველი საზოგადოება იყო. შეთანხმება შეიძლება იყოს. შეთანხმება. ვისაუბროთ შეთანხმებაზე, შეერიგება რაღაცა უცნაური ტერმინია და ვიღაცა სპეციალური. ამის შემდეგ მოხდა კიდე ბელორუსიის კაგებესთან დადება ხელშეკრულების. ისე გამიკვირდა ვეც ისე. მე სულებითაც არ გამკვირებია, მაგრამ ნახშფოთდი რა თქმა უნდა, მაგრამ ბელორუსიის ხელი ეს არის აღიარება, ნუ რა რა მეტი რა გინდა დაც. ჰა. დასავლეთის და ევროკავშირის პოლიტიკოსების ლანძღვაგინება რა ვიცი ლავროვის შემოთავაზება კიდე რომ იმან უკვე მიიღო იმან ლავროვმა ისო არ გინდა და აგერ ვარ ჩვენ კაცო მოდით აა ჩავეხუტოთ
მაგრამ მე უფრო მეტად ის მგონი აქაც მაქს აღნიშნული ის რომ აქ იჯდა თითქოს ლავროვი თუ რა ქვია გავრილოვი გავრილოვი იყო თუ პეტროვი თუ ივანოვი არა აქ მას მნიშვნელობა გვარს უბრალოდ მე იქ ვარაუდი მაქვს მაგრამ დღეს მე დარწმუნებული ვარ რომ დღეს ალბათ უფრო ქართული ოცნების ქართულ-რუსული ოცნების ოფისში ზის პუტინის მიერ გამოგზავნილი კაცი და ის განაგებს ყველაფერს. აბა რითი უნდა ავხსნათ ჩვენ ის ფაქტი, რომ შეკაი დედმამიშვილო, ესეთი რამ ჩაიდინე. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი, მესამე პრეზიდენტი ათრიე და იმას ქენი გადაიღე და გამოუშვი შემდეგ ეს ეთერში. ოპა, კოშმარი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ესენი ამ სურვილი არ ახონდა. თვით ბიძინა ივანიშვილსაც არ ექნებოდა ამის სურვილი. დარწმუნებული ვარ. ეს აი იმ რუსმა პუტინის კარდახით, ო, ეს სამელუჭი, ეს ყველაზე კაი რაღაცა. გაუშვით, გაუშვით. სხვანაირად ისინი ხო ვერ გაუშვებდნენ ამას თვითონ ჩვენ გარეშე. და გაუშვეს და მერე იზეიმეს და მთელ ისა საქართველოს დროშაზე თემი ისინი მოაწყვეს. ზეიმი მართლა. აი ეს უნდათ რუსებს და გააკეთეს ეს. გააკეთეს, ესენი არიან შემსრულებლები. დღეს რო ვამბობთ რომ აი ახლა აი ამ შერიგებაზე რო ვარი თუ შეთანხმებაზე თუნდაც ეს ხო შეუძლებელი არის სასურველი რა თქმა უნდა არის მაგრამ ვისთან ესე იგი შენ უნდა შეუთანხმდე პუტინს რომ დამანებე თავი მე უნდა დასავლეთში ნატოში შევიდე აქ სხვა დაწვრთვაც არ შემოავთო ამას აი რადგან ესეთი ესე ვთქვა ფორმულა არსებობს რას ახლა შემბძანე ამის ჯინაზე მაინც ამოვალ შეთანხმებაზე. ამით ჩვენ ფორას ვაძლევთ კოცებს. აი თუ არა ხარ პროსი, მოდი და შევთანხმდეთ რაღაცა. არა, ეს თემა წამოიჭრა როდის? როდესაც იმან სალომე ზურაბიშვილმა იმ კონფერენციაზე ვიყავით. ხო, ჩართვის დროს დაპირება დადო. ძალიან კარგად იცის რა უნდა და რა ევასებად და რა გაუხარდებათ იგივე ბაიდენს და ისა. ეს ბაიდენის მოიმათ გასაგონად თქვა მან. კი, აბა რა. თორე ვინ კითხავს რამეს? დღეს სალომე ზურაბიშვილს. საერთოდ არაფერში არ აგდებენ მას. არაფრად არ თვლიან. მას კი არა თვითონ გარიბაშვილიც და კობახიძეც არაფრად არ თვლება და უფრო მეც გეტყვი. ბიძინა ივანიშვილი შეიძლება დღეს არც განაგებს არაფერს. განაგებს ის, რომელზეც მე ვამბობ, ის რუსი ნამესნიკი. რომელიც დღეს ზის როგორც კომუნისტებს როგორც კომუნისტებს ყავდათ მეორე მდივანი აქ. კი, კი, კი. თორე ვინა კითხებოდა, ნუ ახლა შევარდნაძე ცოტა ინიციატივიანი იყო და რაღაცნაირად კი აიღო თავის ინიციატივა, მაგრამ არც ჟავანაძესა კითხებოდა, არამედ არც იმდენა თვითონ შევარდნაძესაც. ის წვედა ყველაფერს აქ. კი. ჯერ იყო რაგვარი იყო კოჩეტოვი იყო მე. კოვანოვი თუ ვერე. ჯანდაბასაც მაგათავი. რა სიგანტერესებს ეს? მიშელობა, ათო რა არის? ეხლა დღეს თანამშრომლებთან საუბრობდი, კაცო. აი ესე კარგად მახსოვს, იცი, აი გული მიფანცხარებს, რომ ვიხსენებ იმ პერიოდს. რუსთავაზე ვარ და კოლონა მოდის, აშკარად ქარხნის მუშები იყვნენ, ზოგი სპეცოკით იყო. და შემოვიდა მერაბ კოსტავა და 20000 მუშაო მოვიყვანეო თქვენთანაო აგერავდა. იმისი თუ არ ავსტები საავიაციო ქარხის მუშები იყვნენ და არ მოიდგინე ახლა იქედან იქამდე არის 11 კილომეტრი. შემოდა თუ მოდი მე გეტყვი რომ ეს ჩამშენებელი საავიაციო ქარხნიდან მე მოვიყვანე მე და გურამ პეტრიაშვილი. მახსოვს მაგას მე და გურამ პეტრიაშვილი 9 აპრილის დღეებზე ხო 9 აპრილის დღეებზე ხო და მე და გურამ პეტრიაშვილი კოსტავა მაგათ წინ და კოსტავა მე ხო ჩამშენებელი მოიყვანა და ელმაუნშენებელი ამაოგნებელი ენერგია მოდიოდა იმ ხალხი. და ძალი მე რა სახშევედრები მე რა თქმა უნდა მაგრამ უბრალოდ ეგ ფაქტი იყო. აი ახლა ჩემთან ხუშავს არა ბაბატია რა მინდა რომ იცოდე. ახლა შენ 91 წლის ახლა 86 წლის ოფის მენეჯერს ვეძახით დამლაგებელი მყავს ფანტასტიკური ქალი. ამ საავიაციო ქარხანაში იყო ოტეკას უფროსი. ისეთი ბეჯითია, ისეთი განათლებული, ისეთი საყვარელი ქალი არის და იმ ქარხის კორპუსებში ცხოვრობს ახლა თავის შვილებთან, შვილიშვილებთან ერთად და მაგან მომიყვა რომ აი ჩვენთანაო ხალხი ვიყავით შეჯგუფულიო ახლა ალბათ გიცნობს რომ გნახავს და აი რომ ითქვა რომ წავიდეთ ყველა რუსთავეზეო და 20000 კაცი გამოსულა და
ფეხი წამოსულა. მე თვითონ არ მოველოდი სხვათა შორის თუ ესეთი ის ექნებოდა, მაგრამ თავიდან დავთქვი. აი ეს ქალი მიყვებოდა რა. გურამი წავიყვანე, გურამმა ძალიან კარგი ისიცოდა, საუბარი ბევრი ილაპარაკა და მე ვთქარი გურამ, აბა მიდი მეთქი და აიყონე და წავიყვანე. რო დაიწყო გურამმა, ო აჰ. იმდენი ეს ხალხი რომ მოგროვდა, აზვირთდა და წამოვედით მე რა თქმა უნდა. ხო, დიდი გზამო გაიარეთ რა. ეხლა მე სხვა რამე მინდა კიდევ თქვა აუცილებლად, რომ აი ამ რუსეთისკენ მიმავალ, აი რუსეთის იმაზე მინდა რომ გავამახვილო ყურადღება, რომ ამას მთელი, ნუ ჩემი ცხოვრება ამას შევწირე, მაგრამ დღეს რო ცოცხალი ვარ, ალბათ შემთხვევითი არის, მაგრამ ხო დაიღუპნენ და წავიდნენ, ზვიად გამსახურდი ამას შეეწირა, მერაბ კოსტავა ამას შეეწირა, ზურაბ ჭავჭავაძე ამას შეეწირა, გია ჭანტურია და აი ესენი ლიდერები, მაგრამ ეს რუსეთ საქართველოს ომები რომ იყო, მე არ ვეძახი იმას. აფხაზეთში, მე არც აფხაზეთისას, არც შიდა ქართლის იმას, არც ჩვენ სამოქალაქო ომს არ ვეძახი, რომ სამოქალაქო როგორც ყველა ეს ომები იყო რუსეთ საქართველოს ომი. გეთა ხმები. და პირტიტველა ბიჭები შეეწირნენ ამას. სხვადასხვა ჩემი ქალიშვილის კლასელი იყო რაზმაძე, იმისი მაკა რაზმაძის ძმა. ხო, ვიცი მაგას. 17 წლის ბიჭი წავიდა ომში და მეორე დღეს დაიღუპა საცხალი კაცი. პირველსავე ბრძოლაში. პირველსავე ბრძოლაში კლასელი არის ნათიასი ჩემი გალიშვილის და ეს ადამიანების სისხლი როგორც აი ალექსანდრე ყაზბეგს აქვს. აუ ყაზბეგი მაგრის შეშ ჩურჩუხებს, ცას შეშ ჩურჩუხებს და სამართალს ითხოვს და შენ სამართალის მაგიერი ისე რუსეთში გინდა შევიყვანო? ავთო, ორი წავით გამიში რეკლამაზე და რეკლამი შეგონა გავაგზავნოთ აი რუსეთისა ესე თქვა იმაზე პასუხისმგებლურ მიდგომაზე. რეკლამა დაგველოდეთ ახავე დაგებრუნდებით.